საქართველოს სავაჭრო სამრეწველო პალატის მიერ გამოცხადებული ახალი სტრატეგია საარბიტრაჟო სასამართლოს დაფუძნებას ითვალისწინებს. საარბიტრაჟო ინსტიტუტის ჩამოყალიბებასთან დაკავშირებით სამუშაო ჯგუფის პირველი სხდომა გაიმართა, რომლის შემადგენლობაშიც აღმასრულებელი ხელისუფლებისა და არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლები შედიან. ჯგუფის ხელმძღვანელი სავაჭრო სამრეწველო პალატის ვიცე-პრეზიდენტი ლაშა ჩხენკელია შეხვედრაზე ჯგუფის წევრებმა საარბიტრაჟო სასამართლოს შექმნისა და მის შემდგომ ფუნქციონირებასთან დაკავშირებული საკითხები განიხილეს. Დღეს იკრებება მუშა ჯგუფი, სადაც წარმოდგენილი არის იუსტიციის, ეკონომიკის და ფინანსის სამინისტროების, არასამთავრობო ორგანიზაციების და პალატის არბიტრაჟისაგან შემდგარი ჯგუფი იკრებება, რომელმაც უნდა შეიმუშაოს პლატფორმა არბიტრაჟის რა ფორმაციით მოხდება ჩამოყალიბება, რა საკანონმდებლო ცვლილებებს საჭიროებს, რომ შეიქმნას ზუსტად ისეთი ინსტიტუტი, რომელიც დასავლეთში თითქმის 200-წლიანი პრაქტიკით სარგებლობს და სანდოობის ძალიან მაღალი ხარისხი არის. მოხდება კონცეფციის შემუშავება და კონცეფციის საფუძველზე დაიდება პროექტი, რომელიც რა თქმა უნდა გახდება საზოგადოებისთვის ხელმისაწვდომი და მისი მნიშვნელობა რა თქმა უნდა ძალიან დიდია, იმიტომ რომ თვითონ მეწარმეებისას და თავრობის მხრიდანაც არსებობს ეგ ცნება, რომ შეიქმნას ასეთი არბიტრაჟი.